მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ოქროს ბორბალი ასე თემაზე, მის გრძნობებზე. მის გრძნობებზე თქვენს მიმართ, რას გრძნობს? როგორ უყვარხართ? როგორ ესმის მასე სიყვარული? რა გრძნობა მისთვის, საერთოდ რას წარმოადგენს სიყვარული? და ასე შემდეგ, ნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებთ ამ საკითხზე საუბარი. დავიწყოთ. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. ვინც იმყოფებით ანალოგიურ სიტუაციაში, რომლებიც ელოდებით თქვენი შეყვარებულისგან რაღაცა რადიკალურ ნაბიჯებს. ელოდებით, ელოდებით, ელოდებით. მისი გრძნობა, ვნახოთ ერთი, მისი გრძნობა დღეს. როგორ ჩანს, აი ეს სხვა კარტია გარეული. მისი გრძნობა თქვენს მიმართ, ვნახოთ. მისი გრძნობა არის ძალიან ძლიერი. არის ის, როგორ მოიქცეს, ძალიან ცუდად გრძნობს თავს. თქვენი ხმა რომ არ ესმის, ის ცუდად არის. რა მოხდა? გაბუტულები ხართ? გაბრაზებულია თქვენზე? გაბრაზებული არა, უბრალოდ ძალიან ნაწყენია. ძალიან. რატომ რა მოხდა? შეიძლება ითქვას საკუთარ თავზე მუშაობს, რომ აპირებს თქვენგან გასვლას, იმიტომ რომ იტანჯება ამ გრძნობით. სანახევროდ უკვე თითქოს მიაღწია კიდევაც ამას, რომ ცდილობს, რომ თქვენზე არ იფიქროს. იმიტომ რომ იმასაც გრძნობს და რაღაცნაირად რომ პერსპექტივას ვერ ხედავს, გესმით? პერსპექტივას ვერ ხედავს თითქოს რაღაცა შორ პერსპექტივას, რომ თქვენ იყოთ ერთად, ან თქვენ იყოთ მასთან. რაღაცნაირად თითქოს აი თითქოს ის თქვენზე ბევრად ნაკლებია, რაღაც აი ამას განიცდის. ამას განიცდის, რომ თქვენ ხართ სხვა, ის არის სხვა, სხვადასხვა ხართ, მოკლედ მენტალურად, ფიზიკურადაც თქვენ ჯობი ხართ მას, მაგრამ გრძნობები მას უფრო უყვარხართ. მას სუფთად უყვარხართ. ვერ მოინადირა თქვენი გული, ვერა და ვერ. ვერა, ვერ მოინადირა. ვერაფრით. გრძნობს, რომ თქვენ რაღაც უფრო პატივისცემით ხართ და ეს არ არის სიყვარული, ეს არ კმარა მას. მას უნდა, რომ თქვენც გიყვარდეთ ისე, როგორც მას უყვარხართ. ეს ადამიანი არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში. როგორც დაყირავებული ადამიანი, აი ეს ავადმყოფურ მდგომარეობაშია ფაქტიურად. ფაქტიურად მისი მდგომარეობა ეს სულიერ ავან აი არაფერი არ უხარია, არაფერი. რასაც აკეთებს, ძალდატანებით აკეთებს. სულ ფიქრები მოდის თქვენკენ. ვერ გზნობთ მისი ფიქრები, რომ თქვენთან დრიალებს. მე მგონი თქვენც გეფიქრებათ, ხო? თქვენც გეფიქრებათ, თქვენ სხვანაირად გეფიქრებათ, თქვენ ალბათ გეფიქრებათ იცით როგორ, რომ რაღაცა აწყენინეთ და ალბათ როგორ ტკივა გული ეხლა თქვენზე ამ ურთიერთობაზე და ასე შემდეგ, მაგრამ მას სხვანაირად ტკივა გული, მას სხვანაირად ესმის ეს სიყვარული, მან თითქოს დაკარგათ თქვენ, მაგრამ მე ესე მგონია, რომ ეს ადამიანი თქვენგან ასე ადვილად არ გავა. ვნახოთ აბა. მისი სურვილი რომ იყოთ სულ მის გვერდით, ნახოთ, შევეკითხოთ ერთი როგორ ჩანს ეს მისი სურვილი რომ იყოთ სულ მის გვერდით. მისი სურვილი, კი ბატონო, არის მისი სურვილი. სულს ამოიღებს და მოგცემთ. ისი არის თქვენს მიმართ განწყობილი, როგორც ქველმოქმედი. გეუბნებით, აი არაფერს არ დაიშურებს თქვენთვის. მაგრამ მინდა აქ აღვნიშნო ერთი რაღაცა, რომ ეს ადამიანი არ არის მარტო. მას ან გაშვებული ყავს ერთი პირი ოჯახი, ან დაოჯახებულია ეხლაც. ქორწინებაში მყოფი ადამიანი, ან განქორწინებული. მაგრამ როგორ არის, იცით, აი როცა გაცვდება ხოლმე ურთიერთობა ცოლ-ქმარ შორის და რაღაც აი ოჯახურ თანამშრომლობაში რო გადადის და მეგობრობაში რო გადადის, აი ისეთი ურთიერთობა აქვს თავის ცოლთან. შვილებთან დაკავშირებით, საუბარი და მეტი არაფერი. მორჩა. ამითი შემოიფარგლება მათი ცოლქმრობა. როგორც ქალი, როგორც სიყვარული, მას ენატრება ეს გრძნობა და აი ეს მონატრება ნახა თქვენთან. ნახოთ. საკმაოდ ერთგული ადამიანია. ხო შეუძლია მას რომ სხვისკენაც გაიხედოს, სხვასთან გაიაროს, მაგრამ არა. თქვენთან დაინახა ის,
რაც სხვაში არ დაუნახავს და არც აინტერესებს სხვა. ვნახოთ, ამ პიროვნებას ძალიან უნდა, რომ მის გვერდით იყოთ, ხო, სურს. მაგრამ არის რაღაცები მის ცხოვრებაში, რასაც ვერ გადააბიჯებს, რასაც ვერ უღალატებს. ეს ალბათ არის ის, რომ მიჯაჭულობა აქვს თავის ოჯახზე. ხო, საუბარი გვაქვს, ესე იგი, უფრო დაოჯახებულ მამაკაცზე, ვიდრე თავისუფალ მამაკაცზე, ესე გამოდის. ხო, ჩვენ კიდე, ესე იგი, ვაგრძელებთ თქვენი გრძნობა, როგორც ჩანს, თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები, ნუ თქვენი გრძნობები ასეთია, თქვენ მოგწონთ, რომ ვიღაცას უყვარხართ. აი ეს არის მეტი არაფერი, რომ უყვარხართ ვიღაცას. აი ეს მოგწონთ ამის გულისთვის, თქვენ უვლით საკუთარ თავს და ეს არის საერთოდ. ქალი აბარ ისთვის უვლის თავის თავს. რისთვის ვიღატებთ, რისთვის ვიცვამთ ახალ-ახალ ტანსაცმელს, ლამაზ-ლამაზ ტანსაცმელს, რომ მოვაწონოთ საპირისპირო სქესს. ხო? ან და ზოგი მაგალითად ზოგი ქალბატონი იმიტომ იცვამს, იმიტომ მოვლის თავის თავს, რომ უბრალოდ მოსწონს თავის თავს, სემს პატივს. კი ბატონო, ესეც არის. მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ვიპრანჭებით იმიტომ, რომ თავი მოვაწონოთ საპირისპირო სქესის წარმომადგენლებს. ეს ძალიან კარგია, მერე. ეს ძალიან კარგია. როცა ეს შეგრძნება არ აქვს ქალს, მაშინ დამთავრებულია ყველაფერი. ქალმა ყოველთვის უნდა მიხედოს თავის თავს. ყოველთვის, თუნდაც სერიოზულად არ ფიქრობდეს ვინმეზე. თუ ქალს არ აქვს იმის ხალისი, რომ საკუთარ თავს მიხედოს, უკვე დამთავრებულია ყველაფერი. მას აქვს პრობლემა ჯანმრთელობის, ან რაღაც ფსიქიკური პრობლემა. ამიტომ ჩემო ლამაზო ქალბატონებო, ყოველთვის მიხედეთ საკუთარ თავს, თქვენს გარეგნობას, თქვენს ვარცხნილობას, დილიდანვე რომ ადგებით, მოიწესრიგეთ ვარცხნილობა, ჩაიცვით კოხტა და ისე იყავით. მამაკაცებს მოსწონთ მოწესრიგებული ქალები. ეს არის აქსიომა. ნახოთ ახლა. შემდეგი შეკითხვა შეიძლება დავუსვათ ახლა ასეთი. რამდენად ჩანს ამ პიროვნებისგან ნაბიჯები? აი, ნაბიჯები. აბა ნახოთ ერთი. რაღაცა კამათი მოგივიდათ ან და რაღაცა ეწყინა თქვენგან, ძალიან, ძალიან ეწყინა. ხო, აბა რას განიცდის ახლა, რა გრძნობა აქვს თქვენს მიმართ? აი, ბოლო შეხვედრის მერე რა გრძნობა აქვს ამ პიროვნებას? ოი, ბოლო შეხვედრის მერე ჩანს ასეთი რაღაცა, ეს ადამიანი მიდის. ხო, ნუ ალბათ თქვენს გეცნობათ ეს მომენტი, როგორ წავიდა ეს ადამიანი, ზურგი შეგაქციათ და წავიდა. ძალიან ნაწყენი, ძალიან განაწყენებული. აქ არის ხუთიანის თასები, ხო? ხუთიანის თასები. ეს არის სიტუაცია, როცა გონიათ, რომ დასრულდა ეს ურთიერთობა. ეს ურთიერთობა არ არის დასრულებული. ეს უბრალოდ დროებით შეჩერებულია, თორე დასრულებული არ არის. უი, უკაცრავად, რვიანის თასები ყოფილა, მე ხუთიანის თასები მეგონა. რვიანის თასები ხშირ შემთხვევაში დასრულებაზე მიანიშნებს. კი, ბატონო. რვიანის თასები ხშირ შემთხვევაში ეს არის დასრულება. მაგრამ ნახეთ რა ხდება. ეს ადამიანი, როგორც გითხარით, პირველივე არკანი, რაც ამოვიდა, თავის თავზე მუშაობს, რომ საკუთარ თავს ეუნება, რომ არც დაგირეკოთ, არც დაგიმეზიჯოთ და საერთოდ ხმა არ გაქცეთ და საერთოდ ამოგიგდოთ გულიდან. გაწყობთ, რომ ასეთი თაყვანისმცემელი დაკარგოთ. შეიძლება არც არაფერი არ იყოს პერსპექტივაში, ცოლად არც მოგიყვანოთ და ალბათ არც მოგიყვანთ ცოლად, იმიტომ რომ მას ოჯახი ყავს, ეს განქორწინებულია, ერთად არიან თუ რა არის, ყოველ შემთხვევაში აი ესე არიან და არ ღალატობს ოჯახს. ხო გესმით? და აი თქვენთან პერსპექტივა კი არ ჩანს, რომ ერთად იყოთ სულ. ხო, შემდეგ ნახოთ ერთი ამ პიროვნების გამოხმაურება. აი, ერთხელაც ხო იქნება, რა, ერთი თვე გავა, ორი თვე გავა, რაღაც არ დაჭირდება? ან ხმის გაგონება, ან მოკითხვა, ხო? მოკითხვა მაინც ხო შეიძლება, ხო? მეგობრობა ესე წდება, ნუ თუ რაც არ უნდა გრძნობა იყოს. მოდით აბა ნახოთ აბა, ესე იგი, ამ პიროვნების ნაბიჯების გადმოდგმა. ვაი, როგორი ემოციური გარღვევა აქვს, როგორი ნერვიულობა, ნახეთ, როგორ ნერვიულობს. თითქოს გულში ჩასცეს ხმალი. აი ნახეთ, რას ნიშნავს. ესე იგი,
გულგრილ ქალზე საშინელება არაფერი არ არის რა და აგრეთვე გულგრილ მამაკაცზე, როცა სიყვარული არ აქვს. ძალიან ძნელია ცალმხრივი სიყვარულის ატანა, როცა ერთს ძალიან უყვარს და მეორე კიდე ნუ რაკნას არ უყვარს. და ეს უფრო არის პატივისცემა, მისი სიყვარულის პატივისცემა, ხო გესმით? ამაზე მეტი თქვენ არ შეგიძლიათ. და ეხლა იმის გამო, რომ მას ხათრი არ გაუტეხოთ და იმას რო უყვარხართ, თქვენ შეიყვაროთ, ესე არ გამოდის, ვერ უკარნახებთ საკუთარ თავს. ეს ადამიანი ძალიან განცდებშია, ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს კიდევ რაღაცა პერიოდი. ნახოთ, ეს დასასრულია, ეს ურთიერთობა დასასრულია თუ ხანგრძლივი პაუზა. აბა ნახოთ ერთი. ეს ურთიერთობა დასასრულია. არ არის დასასრული. ეს ურთიერთობა არ არის დასასრული. ეს ადამიანი ჩანს ისევ თქვენ ცხოვრებაში, თქვენს ორბიტაზე ტრიალებს, უბრალოდ ამ ეტაპზე, ამ პერიოდში, აი რაღაცა, სანამ ეს გაუვლის ეს წენა თქვენგან. მანამდე იქნება აი ასე და შემდეგ ჩანს ისევ ეს რაღაცა გახარებული, შეიძლება თქვენგან იყოს ზარი, ან SMS-ი, ან რაღაცა, არ ვიცი, რაღაც იუმორი თქვენგან, რაც ძალიან გაახალისებს მას, ძალიან. ეს იქნება ბედნიერი დღე მის ცხოვრებაში. და იმახსოვრეთ, ეს იქნება ბედნიერი დღე მის ცხოვრებაში. ამიტომ ამ ადამიანს გულს მოადგენთ, როცა ხედავთ, რომ ძალიან უყვარხართ. შეიძლება არც არაფერი არ იყოს თქვენ შორის, მაგრამ გულსაც მოადგენთ, ხო? იყოს თავისთვის, უყვარდეთ. გაიხაროს თავის ჭია. მოусმინეთ, თუ შეგეძლიათ, რომ მოусმინოთ მას. ის ძალას თქვენ არ გატანთ არაფერზე. არაფერში არ გატანთ თქვენ ძალას. თქვენ თუ არ გინდათ ძალას და ძალადობას, ეს ადამიანი არ ჩაიდენს თქვენთან მიმართებაში და არ გაკადრებთ, იმიტომ რომ უყვარხართ. როცა უყვარს ქალი მამაკაც, იმაზე არ ეძალადებს არასოდეს. ამ პიროვნებას კი უყვარხართ. აი ასე შემოკარგებო, ესეთი ძალიან ძალიან ლამაზი ისტორია წავიკითხე თითქოს ორი ადამიანის. ძალიან ლამაზი ისტორია ცალმხრივი სიყვარულის. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა. გამოხატეთ თქვენი დაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. გამოიწერეთ ტაროს არხი და იქვე გვერდით არის ზარის ნიშანი და ისიც მონიშნეთ, რომ თქვენ ყოველი აი ესეთი ვიდეოების ატვირთვის დროს ან და პირდაპირი ჩართვის დროს მოგივიდეთ შეტყობინება და აღარ გამოგრჩება თქვენ ასეთი პირდაპირი ჩართვა და არც ახალი ვიდეოები, რომელიც იდება პერიოდულად ყოველ დღე. ყოველ დღე იდება ჩვენს არხზე. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. შემკითხველი და მე შევხვდებით მხოლოდ ონლაინში. ვიდეოს არის ვიდეო თვალის საშუალებით გავისაუბრებთ. არავითარი ბინაზე მოსვლა არ ხდება ჩემთან, მხოლოდ ონლაინში გასაუბრება. ამას ხას ვუსვავ. არც თხოვნა არ ჭრის ჩემთან, რომ ბინაზე მოხვიდეთ, იმიტომ რომ ეს არის ჩემი პრინციპი. და რატომ ამაზე უკვე გესაუბრეთ წინა ვიდეოებში. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში გხვდათ, დავსხდებით და ჩავეკითხებით ტაროს თქვენს პრობლემებზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მარჯობია, სახლიდან გაუსვლელა, აი ესე ვისხდეთ თბილად, კარგად, მყუდროთ. არავინ არ გვისმენს და არაფერი. ვისაუბროთ. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, დიდი მადლობა ყველაფრისთვის, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ მოდიხართ ჩემთან ერთად, უკვე მესამე წელია ტაროს არხზე ვხვდებით ჩვენ ერთმანეთს. დიდი მადლობა ყველაფრისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.